გამარჯობათ, ამ ვიდეოში განვიხილავთ პროგრამა Boom. პროგრამა დაგვჭირდება აუდიო ფაილებზე სამუშაოდ, აქ გვაქვს წერილი free download. არის რაღაც მოხდა მის გამოწერა. ასევე გვაქვს თავისი სკრინშოტი, სადაც შეგვიძლია ვნახოთ მისი ვიზუალური მხარე. და გადმოვიწეროთ ის. ანუ პროგრამას არ სჭირდება ინსტალაცია, ეს არის პორტირებული ვერსია, ასე რომ გადამწერისთანავე შეგვიძლია ის გავუშვათ სრულიად უპრობლემოდ. კარგი გადმოწერილია და გავუშვათ ის. როგორც სრულიად უპრობლემოდ გაეშვა, აქ გვაქვს რამოდენიმე ფუნქცია, ასევე გვაქვს სრულიად გადიდება მისი, ასევე ფაილების არჩევა ხდება სრულიად მთლიანი ფაილით, ანუ ავირჩევ სასურველ ფაილს, სადაც გვაქვს აუდიო ფაილი მოთავსებული და ვაჭერთ select folder. ან მასე ვაჭერთ ორჯერ, რის შემდეგაც აქ აისახება თავისი ප්ლეილისტები. შემდეგ ვაჭერთ OK-ს და OK-ის დაჭერის შემთხვევაში ჩაიტვირთება ფოლდერში არსებული ყველა მუსიკა. ნუ ასევე გააჩნია თემები, საიდანაც შევცვლით მას ვიზუალურ მხარეს და ასე შემდეგ მას გამოიყენოთ უპრობლემოდ. ვიდეო დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ნახვამდის.